მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი, ახალ ამბებს თათია სამსონიძე წარმოგვიდგენთ. გასტრის ხდება დაბა ურექში და 7 მილიონიანი ბიუჯეტის დამკვიდრება. ეს ბიუჯეტი იქნება ორიენტირებული ყველა თითოეულ მოსახლეზე ჩვენი მუნიციპალიტეტში მაცხოვრებლებისთვის. დეპუტატთა აზრთა სხვადასხვაობის მიუხედავად, ქალაქ ოზურგეთის საკრებულომ 2015 წლის მთავარი დოკუმენტი დაამტკიცა. ეს ბიუჯეტი არ არის, რა თქმა უნდა, იდეალური, მაგრამ გაცილებით უკეთესია, ვიდრე წინა წლების ბიუჯეტი. ოზურგეთელი ძიუდოისტების წარმატება საერთაშორისო ტურნირში. ოზურგეთის საკრებულოს რიგგარეშეს ხდომაზე 2015 წლის მთავარი დოკუმენტი დამტკიცდა. ქალაქის საკრებულოზე დღის წესრიგის გათვალისწინებით 14 საკითხთაშორის მთავარი აქცენტი ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 2015 წლის ბიუჯეტის დამტკიცებაზე გაკეთდა. საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსის მიერ წარმოდგენილი ქალაქის მთავარი დოკუმენტის ბიუჯეტის განხილვას ოპოზიციის მხრიდან შენიშვნები და კამათი მოჰყვა. კითხვები ძირითადად ბიუჯეტის პროგრამულ მხარეზე დაისვა. ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ყველა ორგანიზაციას, მაგალითად, რა დაფინანსება აქვს წლიური 2015 წლის, რომ ყველა სამხატვრო სკოლა, მუსიკალური სკოლა, მუზეუმი, სპორტია, ერთი მთლიანი თანხა არის კულტურაზე, ერთი მთლიანი თანხა არის სპორტზე, ეს რო ჩაშლილი ყოფილიყო, ასევე მე მინდოდა რომ ყოფილიყო ჩაშლილი პროგრამული ღონისძიებების გრაფიკი, კულტურული, სპორტული და ახალგაზრდული, ეს ჩემთვისაც ხელმისაწვდომია და შემიძლია ვნახო, თუმცა ეს სხვისთვის არ არის. მიუხედავად იმისა, რომ წარმოდგენილ ბიუჯეტს ოპოზიცია მხარი არ დაუჭირა, 2015 წლის მთავარი დოკუმენტი ხმათა უმრავლესობით მიღებულ იქნა. დაამტკიცა საკრებულომ 2015 წლის ბიუჯეტი. მინდა გითხრათ და ჩვენი ქალაქის მოსახლეობას მინდა ვუთხრო, რომ ეს ბიუჯეტი არ არის, რა თქმა უნდა, იდეალური, მაგრამ გაცილებით უკეთესია, ვიდრე წინა წლების ბიუჯეტი. ამდენად ქალაქის მერია ყველა ზომას, ყველა ხერხს მიმართავს იმისათვის, რომ არსებული ბიუჯეტი ჩვენს ქალაქს მოახმაროს მაქსიმალურად შედეგიანად. 2015 წლის ქალაქ ოზურგეთის ბიუჯეტი 7,459,100 ლარით განისაზღვრა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 2015 წლის ბიუჯეტი დამტკიცებულია. პრიორიტეტი კვლავაც ინფრასტრუქტურა, განათლება და სოციალური სფერო რჩება. გუშინ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გასვლითის ხდომა დაბა ურექში გაიმართა. დეპუტატებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული 4 საკითხი განიხილეს და 2014 წელი შეაჯამეს. აღმასრულებელ ხელისუფლებას ერთად ჩვენი მუშაობა ძალიან წარმატებული იყო და მიუხედავად ფინანსური სიძნელეებისა ჩვენ მოახერხეთ რომ თანხა, რომელიც დაგვთა და იყო არსებული, ისე გადანაწილებული იყო, რომ მოსახლეობისთვის ეს ყველაფერი ყოფილიყო მისაღები და ყოფილიყო ხელმისაწვდომი. ნებისმიერი კუთხით, განსაკუთრებით სოციალურ სფეროში, მაქსიმალურად ახალმა საკრებულომ ეცადა და მე ვფიქრობ, რომ შედეგის გარკვეულად ჩვენ მივაღწიეთ და გვაქვს. მთავარი თემა, რომელზეც წარმომადგენლობითი ორგანოს წევრებმა იბჯელეს, 2015 წლის ბიუჯეტის 2015 წლის ბიუჯეტის კანონ პროექტი იყო. მთავარი ფისკალური დოკუმენტის განხილვამდე დარბაზში შეკრებილ საზოგადოებას გურიის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელი მიესალმა და დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა. უკვე მოგვიანებით გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსმა კი დამსწრეთ 2015 წლის ბიუჯეტი დეტალურად სლაიდების მეშვეობით გააცნო. ოზურგეთის მთავარი ფისკალური დოკუმენტი 7 მილიონი ლარითაა განსაზღვრული. პრიორიტეტად კი ინფრასტრუქტურა, სოციალური სფერო, განათლება და სოფლის მეურნეობაა მიჩნეული. დეპუტატებმა ბიუჯეტი ერთხმად მიიღეს. ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც არის მუნიციპალიტეტისთვის, ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტების წარმართვა ძალიან ეფექტურად, იმიტომ რომ გვაქვს შესანიშნავი ადგილები და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ კურორტებთან დაკავშირებით, რომელიც არის შავიზღვისპირეთში, კურორტის სახით და შეკვეთილი სახით წარმოდგენილი და ამავე დროს სამთო კურორტი გომისთვის სახით მუნიციპალიტეტის წარმოდგენილი, რაც ყველაზე მთავარია ჩვენთვის. ადამიანებზე ზრუნვა და ყველა შეჭურებული ადამიანისთვის ხელის გამართვა. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი პრიორიტეტი ამ ქვეყნად არის ხალხზე ზრუნვა და სწორედაც ეს ბიუჯეტი იქნება ორიენტირებული
ყველა თითოეულ მოსახლეზე ჩვენი მუნიციპალიტეტში მაცხოვრებლებისათვის. Თავარი ფინანსური დოკუმენტის დამტკიცებას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების ესწრებოდნენ, რომლებმაც თავიანთი მოსაზრებები გამოთქვეს ბიუჯეტთან დაკავშირებით. ვფიქრობთ, რომ ცალკეული მუხლები კიდევ მეტ შინაარსობრივ ახსნა განმარტებას მოითხოვს დახვეწას, თუ რა შედეგებს მიიღებს თითოეული ხარჯვითი ნაწილი და რა ინდიკატორებით გაიზომება თითოეული შედეგები, ეს ნაწილი ნამდვილად აკლია ბიუჯეტს, თუმცა ვფიქრობთ, რომ ცალკეულ შემთხვევებში არსებობს პროგრესი წინა წლებთან შედარებით, იმასთან დაკავშირებით, რომ არის მცდელობა, რომ უფრო დაუახლოვდეს კანონმდებლობას არსებული დოკუმენტი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ პროცესს ჩვენ ხელს შეუწყობთ შემდგომი წლისათვის უფრო დახვეწილი დოკუმენტი მივიღოთ. 2014 წლის მოწვევის საკრებულომ მიმდინარე წელს მუშაობა 2015 წლის ბიუჯეტის მიღებით დაასრულა. ტრაპიზონის საერთაშორისო ტურნირიდან ოზურგეთელმა ძიუდოისტებმა მეორე და მეოთხე ადგილი წამოიღეს. ჯამურად კი საქართველოს ნაკრებმა გუნდური პირველი ადგილი მოიპოვა. ქალაქ ტრაპზონში ჭაბუკთა შორის ძიუდოში საერთაშორისო ტურნირი გაიმართა. ასპარეზობაში 6 ქვეყნის 16 გუნდი ღებულობდა მონაწილეობას, მათ შორის საქართველოდან 4, 2-დან თბილისიდან, ქუთაისიდან და ოზურგეთიდან იყვნენ წარმოდგენილი. ოზურგეთელმა სასპორტო სკოლის ძიუდოისტებმა აღნიშნულ ტურნირში წარმატებით იასპარეზეს. როლანდი ქარჩავა 81 კილოგრამ წონით კატეგორიაში მეორე ადგილი დაიკავა. გოდერძი ქათამიძემ კი მეოთხე ადგილს დაჯერდა. საქართველოს ნაკრებმა კი ტრაპზონის ტურნირიდან გუნდური პირველი ადგილი წამოიღეს. ჩემი მოწინააღმდეგეები იყვნენ ძლიერად მომზადებულები, ჩემგან განსხვავებით მე უეცრად წავედი ამ ტურნირზე და ნაკლებად მომზადებული ვიყავ ჩემთვის. დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ტურნირს. პირველი საერთაშორისო ტურნირი იყო ამ ბავშვებისათვის, პირველად მიიღეს მონაწილეობა და საკმაოდ პერსპექტიული მონაწილეობები გამოვიდათ მას. ორ-ორი შეხვედრა ყველა მათგანმა მოიგო, გიორგინს და გოდერძიმ. და ავი აღსანიშნავია, რომ პირველი მონაწილეობის ფონზე საკმაოდ კარგი შედეგი აღკვეს ამ ბავშვებისათვის. მომავალშიც იგეგმება სხვა საერთაშორისო ტურნირი, რომელიც ჩვენ ვიქნებით მიწვეული. ოზურგეთელი ძიუდოისტები საქართველოს პირველობისთვის ემზადებიან, რომელიც თებერვალში გაიმართება. ეს გახლდათ ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე 4 შაბათამდე გემშვიდობებით. კარგად გრძანდებოდეთ.